გამარჯობა. რატომ? და ასე თქვა საწარმო სახე რომ მქონდეს იმის აქ. ორი დანარჩენებიც აქაც მეც მინდა რომ იყო ამ ისეთის წარმოიდგინეთ 4 წლის განმავლობაში. ეს შეიძლება სახელმწიფო პოლიტიკასთან და საერთაშორისო ის რაც დღეს კეთდება. უახლოესი კვირების განმავლობაში ჩვენ გვექნება საშუალება სხვა დასაქმებლებთან შეხვედრის და უკვე წინასწარი ინფორმაციით დასაქმებლები მზადარიანონ რამდენიმე ასეული სამუშაო ადგილი უკვე ეხლა შესთავაზონ სამუშაოს მაძიებლებს. სტაჟირების პროგრამა, რომელსაც უზრუნველყოფს საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო, გულისხმობს იმას, რომ 2-4 თვის განმავლობაში სამუშაოს მაძიებელი სამუშაო ადგილზე აითვისებს პროფესიულ უნარჩვევებს და მთელი ამ ხნის განმავლობაში მას თვეში 150 ლარის ოდენობით მიეცემა სტიპენდია. ბუნებრივია, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც უკვე გითხარით, დიდი ნაწილი სტაჟირების გავლის შემდეგ დასაქმდება, ხოლო ის ნაწილი, რომელიც დასაქმებაც ისეერად ვერ მოხდება, უკვე შრომის ბაზარზე გახდება კონკურენტუნარიანი, აღჭურვილი შესაბამისი პროფესიული უნარჩვევებით. ჩვენ როცა ვამბობთ, რომ უნდა იყოს აბსოლუტური თანასწორობა, უნდა იყოს ეს თანასწორობა მიდგომებშიც და შესაბამისად აი ამ სტაჟირებამ უნდა მოახდინოს ის, რომ თითოეული მათგანი უნდა იყოს ამაღლდეს მისი თვითუზრუნველყოფის შესაძლებლობები და უნდა გახდეს კონკურენტუნარიანი. ანუ ის რომ დასაქმდება აქ ამ სივრცეში იპოვის სამუშაო ადგილს ან ნებისმიერ სხვა სივრცეში, ის იმ დონეზე უნდა იყოს მომზადებული, რომ ნებისმიერ შემთხვევაში გაუწიოს კონკურენცია ნებისმიერ ვაკანტურ სამუშაოს დასაკავებლად სხვა პირს.